გამარჯობა. თქვენ უყურებთ ამერიკის ხმის პროექტს დეტალები ანდრეი დერკაჩთან ერთად. შევისწავლით მეცნიერების, მედიცინისა და ახალი ტექნოლოგიების სამყაროს. დღეს ნახავთ. არა ზმანება, არამედ ცხადი. აღმოჩენა შევსებული რეალობის ტექნოლოგიის შექმნაში. ფარული ნიჭი, ლეონარდო და ვინჩის დროში დაკარგული გამოგონება. უმაღლესი გონი, სად მიგვიყვანს ხელოვნური ინტელექტი. მუდმივი სითბო, კალიფორნიაში ენერგიის აგურებში შენახვა ისწავლეს. გარესამყარო შეიძლება გაცილებით უფრო მიმზიდველი იყოს, თუ შევხედავთ შევსებული ან ვირტუალური რეალობის სათვალით. პრობლემა ის არის, რომ მოწყობილობის ზომა, მოუხერხებლობა და დროდადრო ღებინებისა და დეზორიენტაციის შეგრძნება მომხმარებელს ყოფით ცხოვრებასთან კავშირის დაკარგვის საშუალებას არაძლევს. თუმცა სტენფორდელი მეცნიერები ამტკიცებენ, რომ ამასთან გამკლავება შეძლეს. მომავალში შევსებული რეალობის ტექნოლოგია სწავლას, მუშაობასა და დასვენებას სრულად შეცვლის. შევსებული რეალობის არსი მდგომარეობს იმაში, რომ წინ ხედავ რეალურ სამყაროს, რომელზეც პატარა პროექტორი გამოსახულებას ქმნის. ფიზიკური სამყაროს ზემოდან თითქოს თვალით ციფრული ინფორმაციით ავსებს. ეს შეიძლება იყოს ამინდის პროგნოზი, ელფოსტის შეტყობინება, ან ჭკვიანი ყოფითი ტექნიკის მუშაობის შესახებ მონაცემები, ან თუნდაც თამაშის პერსონაჟი, მაგალითად პოკემონი, რომელიც შენს ნამდვილ მაგიდაზე დახტის და მასთან ურთიერთქმედება შეგიძლია. ამაში საგანმანათლებლო გამოცდილებაც შედის, ურთიერთობა მასწავლებელთან, ან შეხვედრა მეგობართან, ოჯახის წევრთან, ვისაც წინ ბუნებრივი ზომით დაინახავ. ამჟამად არსებული შევსებული რეალობის სათვალე ჯერ მხოლოდ მასიური გამოყენების გზის დასაწყისია და საქმე არა მხოლოდ იმაშია, რომ ეს მოწყობილობა არის დიდი, მოუხერხებელი ან უცნაური. რეალურ სამყაროში თვალებს ბუნებრივად შეუძლია ჩვენგან სხვადასხვა მანძილზე დაშორებულ ობიექტზე ფოკუსირება, მაგრამ ყველა არსებულ ვირტუალურ სათვალეში ეს შეუძლებელია. მაშინ ფოკუსირების სხვადასხვა წერტილი არ არის. მრავალი სტარტაპი, დიდი კომპანია ცდილობდა ფოკუსირების წერტილების დანერგვას, რათა გამოსახულება აქვისათვის უფრო რეალისტური გახდეს, რაც ნამდვილად დიდი პრობლემაა. სტენფორდის უნივერსიტეტის მეცნიერებმა ახლახან ნახტომ მიმოახდინეს, შექმნეს მცირე მოწყობილობა, რომელსაც მუშაობისას ფოკუსირების სხვადასხვა წერტილების გამოყენება შეუძლია, რასაც რამდენიმე ტექნოლოგიის შეხამებით მიაღწიეს. ნანოფოტონური ელემენტების მეშვეობით, რასაც მეტაზედაპირს უწოდებთ, შესამუშავებლად ხელოვნური ინტელექტი გამოვიყენეთ. მისი ზომა სინათლის ტალღის სიგრძეზე ნაკლებია, ანუ ვთქვათ 500 ნანომეტრზე ნაკლები. სტრუქტურა უმცირესი სინათლის თანმიმდევრობის მეშვეობით გამოსახულების პროექტორიდან თვალისკენ მიმართვაში ეხმარება. უკიდურესად მნიშვნელოვანია სინათლის ზუსტი მართვა და ხელოვნური ინტელექტის წყალობით მაღალი ხარისხისა და მაღალი ერთგვაროვნების უზრუნველყოფა შევძლით. ამგვარად გვაქვს პატარა გრაფიკული ეკრანი, რომელიც პროექტორიდან თვალისკენ ორგანზომილებიან გამოსახულებას უბრალოდ კი არ მიმართავს, როგორც არსებულ ვირტუალურ სათვალეში, არამედ ქმნის სამგანზომილებიან დაშვებას, რომელიც სრული მოცულობით გადაიცემა, რასაც ჰოლოგრამას უწოდებთ. მასთან კი ხედვის სხვადასხვა სიღრმეზე ფოკუსირება შეგიძლია. სამგანზომილებიანი ნივთის დაშვება თვალს სივრცის სხვადასხვა ნაწილზე ფოკუსირების საშუალებას აძლევს. ამას გარდა მოცულობის გამო გაცილებით უფრო რეალისტური ეფექტი მიიღება, ვიდრე არსებულ ვირტუალურ სათვალეში. პირველად შეგვიძლია ვაჩვენოთ ძალიან კარგი ხარისხის სრულფერიანი სამგანზომილებიანი ჰოლოგრამა. მარცვლოვანი და ლაქოვანი არ არის, როგორც ვარსკვლავურ რომებში. იმხანად, სამეცნიერო ფანტასტიკურ ფილმებშიც კი რთული იყო კარგი შესახედაობის ჰოლოგრამის შექმნა. მაგრამ იმისათვის, რომ ტექნოლოგიიდან საბაზრო ნაწარმი გამოვიდეს, Apple Vision Pro-ს ვირტუალური სათვალის ხარისხის მქონე გამოსახულებით, კიდევ დიდი გზა არის გასავლელი. Apple Vision Pro-ს საოცარი გაფართოება აქვს, მაგრამ ამ მოწყობილობაზე 10 წლის განმავლობაში ათასობით ინჟინერი მუშაობდა. მეცნიერები ხაზს უსვამენ, რომ საბოლოო ნაწარმის მიღებამდე კიდევ დიდი გზაა. მათი მიზანი მდგომარეობს იმაში, რომ ახალი მიდგომის განუმეორებელი შესაძლებლობები და პერსპექტივები წარმოაჩინონ. ლაბორატორიაში რამდენიმე საკითხი კიდევ დასამუშავებელია, მათ შორის ხედვის სივრცის გაუმჯობესება, ბროლის გადაადგილების მიდამოს გაუმჯობესება. ყველაფერი ეს ტექნოლოგიას ნამდვილად სიცოცხლის უნარიანს გახდის. რამდენიმე დიდი კომპანია ტექნოლოგიით უკვე დაინტერესდა და სამუშაოს გასაგრძელებლად სახსრების უზრუნველყოფისთვის მზად არიან. რასაც კომპიუტერზე აკეთებ, მასზე დაკვირვებას ახლა არა მხოლოდ სამუშაო ქსელის ადმინი შეძლებს, ან რომელიმე უფროსი ძმა, არამედ ხელოვნური ინტელექტი.
Google-ისა და OpenAI-ის ხელოვნური ინტელექტის მოდელების განახლების შემდგომ Microsoft-ის გამოვიდა ახალი ამბებით. კომპანიამ ხელოვნურ ინტელექტ Copilot-ის მომსახურების გაუმჯობესების გეგმა გააჟღერა. ახალ ხანაში შევდივართ, როდესაც კომპიუტერს არა მხოლოდ ესმის ჩვენი, არამედ შეუძლია ივარაუდოს ის, რაც გვსურს. ჩვენთვის ცვლილება Microsoft Copilot-ით იწყება. Copilot-ი ხელოვნური ინტელექტის დარგში არის ყოველდღიური თანამგზავრი, აერთიანებს ცოდნასა და გამოცდილებას, მუშაობს ყველა მოწყობილობაზე ნებისმიერ როლში და ნებისმიერ დარგში. Презентациидан გამომდინარეობს, რომ ნაწარმში, რომელსაც უკვე უამრავი ადამიანი იყენებს, Microsoft-ი ხელოვნური ინტელექტის ფუნქციის დანერგვაზე ამახვილებს. Კერძოდ კი Windows-ში, პერსონალური კომპიუტერის ყველაზე პოპულარულ ოპერაციულ სისტემაში. ეს მოწყობილობის ახალი კატეგორიის გაჩენას გამოიწვევს, რომელიც ჩვენი განზრახვის მყისირად გაგებას შეძლებს. ამგვარ მიდგომას თავდაპირველად Canvas-ში, Windows-ში დავნერგავთ. Персоналური კომპიუტერების სრულად ახალი ფენა იქნება. ისეთი ოპერაციული სისტემით, რომელიც ღრუბელში ხელოვნური ინტელექტის შესაძლებლობების განაწილების საშუალებას იძლევა. ამ ახალ კატეგორიას უწოდებთ Copilot Computers. ახალი ფუნქცია მოიცავს Windows Recalls, რაც დამხმარე ინტელექტს მომხმარებლის კომპიუტერზე ნანახთან და ნამუშევართან წვდომის საშუალებას აძლევს. ამასთან Microsoft-ი მომხმარებელთა კონფიდენციალობის დაცვას პირდება, არასასურველის მიკვლევის გაფილტვის შეთავაზებით. კვირის სხვა ამბები ჩვენს დაიჯესტში. დასავლეთ ტექსასში ჯეფ ბეზოსის კომპანია Blue Origin-ის სამგზავრო კოსმოსური ფრენა შედგა. ექვს მგზავრთა შორის ბორდზე იყო ედ დუაითი, აშშ-ის ისტორიაში პირველი შავკანიანი ასტრონავტობის კანდიდატი, რომელიც კოსმოსში ჯერ კიდევ პრეზიდენტ კენედის დროს შეიძლება გამგზავრებულიყო, მაგრამ ასე არ მოხდა. Но этому тогда не суждено было свершиться. Санукვარი ფრენა 60 წლის შემდეგ შედგა. ამჟამად დუაითი 90 წელს გადაცილდა, რაც მას კოსმოსში ნამყოფ ყველაზე ასაკოვან ადამიანად ხდის. 2021 წელს მსახიობ უილიამ შეკნერის რეკორდი მოხსნა. 2 წლის წინ რაკეტის ვარდნის შემდეგ Blue Origin-ისთვის ეს პირველი ფრენა გახდა. მეცნიერების საერთაშორისო ჯგუფმა მზის მაგნიტური ველის მოწყობის შესახებ გამოცემა Nature-ში ახალი კვლევა გამოაქვეყნეს. NASA-ს სუპერკომპიუტერით მონაცემების დამუშავებით აღმოაჩინეს, რომ მაგნიტური ველი ვარსკვლავის ზედაპირის ქვეშ 32000 კილომეტრის სიღრმეში წარმოიქმნება. მანამდე მიიჩნეოდა, რომ გაცილებით უფრო ღრმად, ზედაპირიდან 200000 კილომეტრში წარმოიქმნებოდა. ახალი აღმოჩენა ძლიერი მზის ქარიშხლების გაჩენის უფრო ზუსტად ვარაუდის საშუალებას მოგცემს. იმის მსგავსი, რომელიც ცოტა ხნის წინ დაატყდა დედამიწას. მზის ძლიერი მაგნიტური ენერგია არის მზის ამოფრქვევის და კორონალური მასის გამოფრქვევის წყარო, რომელიც თუ დედამიწისკენ მიემართება, ქმნის პოლარულ ციალს, ასევე აზიანებს ელექტროქსელსა და თანამგზავრების მუშაობას. სამხრეთ კორეელი მეცნიერების კვლევის თანახმად, რომელიც სან-დიეგოში პულმონოლოგების კონფერენციაზე გამოაქვეყნეს, ყოფილი მწეველები, რომლებიც ელექტროსიგარეტზე გადავიდნენ, შეიძლება ფილტვების კიბოს განვითარების უფრო მაღალ რისკს ექვემდებარებოდნენ, ვიდრე ისინი, ვინც ამ მოწყობილობებით არ სარგებლობენ. ამგვარი დასკვნა სამხრეთ კორეის 4.5 მილიონი მცხოვრების მონაცემების განხილვის შემდეგ გაკეთდა, რომელთა შორის იყვნენ ისინიც, ვინც მავნე ჩვევაზე სრულად ვარი თქვა და ისინიც, ვინც თამბაქო ელექტროსიგარეტით ჩაანაცვლა. ბოლო დროს ვეიპინგი დიდი პოპულარობით სარგებლობს, განსაკუთრებით ახალგაზრდებში, ასევე მათ შორის, ვინც თამბაქოსთვის თავის დანებება გადაწყვეტა. ვეიპინგის ხანგრძლივ ვადიანი შედეგების შესახებ დღემდე ცოტა რამ არის ცნობილი. ტექსასურმა სტარტაპმა Bygrim Labs-მა მიწოდების სისტემის ორიგინალური კონცეფცია წარმოადგინა, რომელიც მდგომარეობს იმაში, რომ მას რობოტები განახორციელებენ ამასთან მიწის ქვეშ. იდეის საფუძველში დევს უკვე არსებული კომუნალური ქსელის გამოყენება. Atlantis მიდამო პირველი ადგილი გახდა, სადაც იდეა გამოიცადა. მას შემდეგ, რაც სტარტაპმა ადგილობრივ ტექნოლოგიურ პარკთან პარტნიორული შეთანხმება დადეს. ცდისას პარტნიორული კომპანია Curiosity Labs-ის თანამშრომლები საკვებს აპლიკაციით უკვეთავდნენ, რის შემდეგაც უკვე რესტორანში საკვები Rabbit ავტონომიურ რობოტს გადაეცემოდა, რომელიც დამკვეთამდე გვირაბების ქსელით მიდიოდა. იდეის ავტორი იმედოვნებს, რომ მომავალში მათი შემუშავება მიწოდების ხარჯს შეამცირებს და მთლიანობაში საცოფში დროის დაკარგვის არიდებით მიწოდება დააჩქარებს. потери времени в пробках.
მექანიკური ღამურა, ფრინავი ველოსიპედი. ეს მხოლოდ ზოგიერთი პროექტია, რომლის განხორციელება სურდა ლეონარდო და ვინჩის. ზოგიერთი ამ შემუშავების გამოყენებას მეცნიერები დღესაც ცდილობენ. მაგალითად, სპირალური საჰაერო ხრახნი შეიძლება ახალი თაობის დრონის დაპროექტებაში გამოდგეს. კიდევ რა პერსპექტიული აზრი შეიძლება გააჩინოს ლეონარდოს ნახაზებმა? გავარკვიეთ კალიფორნიაში სპეციალურ გამოფენაზე. ლეონარდო და ვინჩი, მსოფლიოს იდუმალი მონა ლიზა აჩუქა. მეცნიერებისთვის და მედიკოსებისთვის ანატომიის შესახებ ათასობით ჩანაწერი გააკეთა. მრავალი რამ გამოიგონა, მაგრამ როგორც დღეს ინჟინრები ამბობენ, უფრო ადრე, ვიდრე კაცობრიობა ამისათვის მზად იქნებოდა. გენიოსის გარდაცვალების შემდეგ ნახაზები დიდი ხნით გადადეს და მხოლოდ საუკუნეების შემდეგ შეისწავლეს. ახლა კი იტალიელმა გამომგონებლებმა მისი მიხედვით მოდელის აწყობა და ჩვენება გადაწყვიტეს, რომელიც და ვინჩიმ 500 წლის წინ მოიფიქრა. გამოფენა კალიფორნიის სამეცნიერო ცენტრში ჩატარდა. მოდელები, დიზაინი, ნედლეული, მილანში ლეონარდო და ვინჩის სახელობის კვლევითი ცენტრის მიერ არის შექმნილი. გამოფენა აჩვენებს, თუ რამდენად ასწრებდა ლეონარდო და ვინჩი თავის დროს. 10 წელზე მეტი ფიქრობდა იმაზე, თუ როგორ ისწავლოს ადამიანმა ფრენა. ძალიან სურდა საფრენი მოწყობილობის გამოგონება. ლეონარდო ფრენას ფრინველებისგან სწავლობდა, ფრინველის ფრთის აღნაგობას სწავლობდა, ბუმბულების ფუნქციას, აფრენისას და დასხდომისას წონის გადანაწილების გათვალისწინებას. დროთა განმავლობაში მიხვდა, რომ თუ მანქანის ფრთები ფრინველის ფრთის ზომის იქნება და ზევით-ქვევით იმოძრავებს, მაშინ მანქანა ბევრ ენერგიას დაკარგავს. და ფრთაზე ერთგვარი ვენტილაციის შექმნა გადაწყვიტა, როდესაც ფრთები იწევს ჰაერი მას გაევლის, რათა ენერგია შენარჩუნდეს. ეს კი მე-15 საუკუნეში ლეონარდოს მიერ გამოგონილი საფრენი მანქანაა, პირობითად პირველი შველმფრენი. სურდა ეჩვენებინა, რომ ჰაერი სითხესავით მოქმედებს, წყლის მსგავსად, ამიტომაც ჰაერის წნევის განაწილება შეიძლება. ადამიანი აქ უნდა ყოფილიყო და საჭე იმდენი ხანი დაეტრიალებინა, სანამ მოდელი არაფრინდება. ამგვარად ჰაერის წნევის განაწილება სწავლობდა. ეს არის ერთ-ერთი მიდგომა, რომელსაც მოგვიანებით ბერნულის პრინციპი ეწოდა. როგორც ჩანს, ლეონარდომ იცოდა იმის შესახებ, რომ ფრთები მაშინ იწევს, თუ ქვევით მეტი წნევაა და ზევით ნაკლები. მას სურდა, რომ ადამიანი ფრინველივით ფრენდეს და თევზივით ცურავდეს. ლეონარდომ ტყავის შესაყვითი კოსტიუმი და თანამედროვე წყალქვეშა ნავის ანალოგი გამოიგონა. ლეონარდო და მისი იდეები თავის დროს ასწლეულობით ასწრებდნენ. ფიქრობდა იმაზეც, თუ როგორ შეუძლია ადამიანს წყალქვეშ სუნთქვა. ამ საკითხის ნახაზებიც გააკეთა. ამგვარი წყალქვეშა ნავი გამოიგონა. ტომრებში ქვიშა უნდა ყოფილიყო, რათა ნავი წყალქვეშ შეაკავოს და შიგნით ადამიანს ფეხებით უნდა ემუშავა, რათა წყალქვეშა ნავს გაეცურა. აქ კი რაღაც იარაღი უნდა ყოფილიყო, რომელიც მტრის ხომალდს დააზიანებდა და დაძირავდა. ადამიანი კი ქვიშის ტომრებს ჩახსნიდა და ზევით ამოვიდოდა. და ვინჩი სრულად განსხვავებული იარაღის შექმნაზე მუშაობდა, მაგალითად არბალეტი, რომელიც უფრო სწრაფად იტენებოდა, მაგრამ სამხედროებმა მის გამოყენებაზე უარი თქვეს, იმიტომ რომ დარწმუნებული იყვნენ, მხატვარი კარგი იარაღის შექმნას უბრალოდ ვერ შეძლებდა. ლეონარდოს მონახაზების უმეტესობა მის ცხოვრებაში არ განხორციელებულა, იშვიათი გამონაკლისის გარდა, მაგალითად ეს ლომი. ლეონარდომ ლომი საფრანგეთის მეფეს აჩუქა, ლომს სიარული შეეძლო, უნდა დაგექოქა და ხალიჩაზე მეფესთან მიდიოდა. შემდგომ ეს ნაწილი იხსნება, საიდანაც მეფეს ყვავილების თაიგულს აწვდიდა. მიუხედავად იმისა, რომ ლეონარდომ მრავალი რამ დახატა, რაც საუკუნეების შემდგომ შედეგად გამოიგონეს, მეცნიერები ამბობენ, რომ მეცნიერებაზე უმნიშვნელო გავლენა იქონია. ლეონარდომ მეცნიერებაზე ძალიან მცირე გავლენა მოახდინა, ყველაფერი იმის გამო, რომ ესკიზები მის ცხოვრებაში არ გამოქვეყნებულა და არ შეფასებულა. არავის აჩვენებდა. ასეულობით წელი მისი ნახაზების შესახებ არ იცოდნენ. ადამიანები მისი მიხედვით არ სწავლობდნენ, იმიტომ რომ მის შესახებ არ იცოდნენ. მეცნიერები ვარაუდობენ, რომ ლეონარდოს მსგავსი ჩანახატების 20,000-მდე ფურცელი ჰქონდა. დღემდე მხოლოდ 7,000-მდე ფურცელმა მოაღწია. Ангелина Багдасарян, Вазген Варжебетян, специально для программы «Детали» из Лос-Анджелеса. ხელოვნური ინტელექტის განვითარება, რაც შემაშენებელი სისწრაფით მიმდინარეობს, არ შეიძლება რომ კაცობრიობის საუკეთესო მოაზროვნეებს არ აღელვებდეს. მათ შორის არის მსოფლიოში დიდი სახელის მქონე ასტრონომი მაიკლ გარეტი, რომელმაც ერთ-ერთ ბოლო სამეცნიერო ნამუშევარში დაწერა ჩვენი გონიერი ცივილიზაციის გაქრობაში ხელოვნური ინტელექტის როლის შესახებ. რას ეფუძნება ამგვარი დასკვნა?
ხელოვნური ინტელექტის საფუძველზე ტექნოლოგიების შემუშავების განვითარება ბოლო წლებში და თვეებშიც კი წარმოუდგენელი სისწრაფით მიმდინარეობს. ChatGPT-ის მსგავსი გენერატიული ხელოვნური ინტელექტის მოდელის მიერ დაწერილი ტექსტის ადამიანის მიერ დაწერილისგან გარჩევა სულ უფრო რთულია. მეცნიერები ხელოვნური სუპერინტელექტის შემუშავებისკენ ისწრაფვიან, რომელიც არამხოლოდ ადამიანის ინტელექტს აღემატება, არამედ ადამიანის სწავლების სისწრაფით არ იქნება შეზღუდული. მანჩესტერის უნივერსიტეტის ასტრონომიის პროფესორი მაიკლ გარეტი, რომელიც ასევე მუშაობს ამერიკის კვლევით ინსტიტუტ SETI-სთან ერთად, რომლის დავალებაა ბუნების წარმომავლობის და სამყაროში სიცოცხლის გავრცელების გამოკვლევა, გაგება და ახსნა, მან ივარაუდა, რომ მიზეზი იმისა, რომ კლავას არამიწიერი ცივილიზაციები არ აღმოგვიჩენია, შეიძლება აიხსნას ხელოვნურ ინტელექტთან დაკავშირებული წარმატებით. მოცემულ დროს საკმარისი მტკიცებულება არ არის იმისა, რომ სამყარო გონიერი სიცოცხლით არის სავსე. პირადად მე ვფიქრობ, რომ ის არსებობს, მაგრამ სავარაუდოდ არის დიდი იშვიათობა. ასევე შესაძლებელია, როდესაც გონიერი სიცოცხლე ჩნდება და როდესაც ჩვენი მსგავსი ტექნოგენური ცივილიზაცია ჩნდება, დროის ხანგრძლივ განმავლობაში არ არსებობს. მისი სიცოცხლის ხანგრძლივობა სინამდვილეში შეიძლება საკმაოდ ხანმოკლე იყოს, ამიტომაც სავსებით გონიერია დაისვას კითხვა, რატომ ხდება ასე. უცხო პლანეტური ცივილიზაციების საქმიანობის ხილული კვალის არარსებობის პარადოქსი, რომელიც განვითარების მილიარდობით წლებში მთელ სამყაროში უნდა განსახლებულიყო, ჩამოყალიბა იტალიელ-ამერიკელმა ფიზიკოსმა ენრიკო ფერმიმ. პარადოქსის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ახსნა არის 1996 წელს ბრიტანელი ფუტუროლოგისა და ეკონომისტის რობინ ჰენსონის მიერ წამოჭრილი ჰიპოთეზა, სახელწოდებით დიადი ფილტრი. შესაძლოა ამჟამინდელი ცივილიზაციის განვითარების დონესა და კოსმოსის კოლონიზაციას, მულტიპლანეტარობას შორის არსებობს რაღაც ზღუდე. სამყაროს აღსასრულის სხვადასხვა პოტენციური შესაძლებლობები განვიხილეთ. ერთ-ერთი ატომური ომია, რომელიც კვლავინდებურად მნიშვნელოვან რისკ ფაქტორს წარმოადგენს, რომელმაც შეიძლება ტექნოგენური ცივილიზაცია განვითარების მხრივ ასეულობით და ათასობით წლით უკან დახიოს. მაგრამ თუ მიმდინარე მდგომარეობას შევხედავთ, შევამჩნევთ, რომ ატომური იარაღი უკვე 80 წელია რაც არსებობს, ან ოდნავ ნაკლები, და დღემდე უდიდეს საფრთხესთან გამკლავებას ვახერხებდით. რა თქმა უნდა, ყოფილა მოვლენები, როდესაც შეიძლება რამე მომხდარიყო, მაგრამ ეს არ ხდებოდა. ასე რომ მდგომარეობის მართვას ვახერხებდით, მაგრამ ხელოვნური ინტელექტის მდგომარეობას რამდენიმე განსხვავება გააჩნია. ფიქრობ, რომ ის სხვა რისკს წარმოადგენს, ვინაიდან პროგრესის სისწრაფე უკიდურესად დიდია. საკუთარი გამოცდილებითაც შეგიძლია დაინახო, თუ ბოლო 18 თვეში ხელოვნური ინტელექტის განვითარებას და ჩვენ ცხოვრებაზე მის გავლენას შეხედავ, საკმაოდ განმაცვიფრებელი იქნება. ეს არის ტექნოლოგია, რომელიც წარმოუდგენლად სწრაფად ვითარდება. ეს არის ტექნოლოგია, რომელიც თავის თავად შეიძლება განვითარდეს. Это технология, которая сможет развиваться сама по себе. გარეტმა ვარაუდი გამოთქვა, რომ ხელოვნური ინტელექტის ტექნოლოგიების განვითარებაში სახელმწიფოები სულ უფრო მეტად დაეყრდნობიან ავტონომიური ხელოვნური ინტელექტის სისტემებს და მართვის ნაწილს გადასცემენ. მაშინ ეს სისტემები ერთმანეთში ეჯიბრება სამხედრო ძალის არნახული სიდიდის ნგრევისა და განადგურების გამოყენებით. რამაც შეიძლება ჩვენი ცივილიზაციის განადგურება გამოიწვიოს, მათ შორის თავად ხელოვნური ინტელექტის სისტემების. ჰიპოთეზის დასაბუთება იმითაც შეიძლება, რომ მიმდინარე სამხედრო კონფლიქტებშიც კი ამ ტექნოლოგიების გაძლიერებულ გამოყენებას ვხედავთ. მის სცენარში ტექნოლოგიური ცივილიზაციის დამახასიათებელი ხანგრძლივობა 100 წელს არ აჭარბებს. ეს ის დროა, რომელიც მოიცავს 60-იან წლებში ვარსკვლავებს შორის სიგნალების მიღებასა და გადაცემას და 2040 წელს ხელოვნური სუპერინტელექტის ნავარაუდებ გაჩენას შორის, რაც შემაშინებლად მოკლე ვადაა კოსმოსური დროის მილიარდობით წლების მასშტაბთან შედარებით. ამგვარად განვითარებული ცივილიზაციების შანსები იმისა, რომ დაემთხვეს, რომ სამყაროს მასშტაბის დროისა და სივრცეში ერთმანეთის შესახებ გაგება მოასწრონ იმ დრომდე, სანამ იმ ნახსენე ფილტრს შეეჩეხებიან, უკიდურესად მცირეა. გარეტი აღნიშნავს, რომ ერთგვარი დაცვითი მექანიზმი შეიძლება ყოფილიყო კაცობრიობის ცივილიზაციის მულტიპლანეტარობა, მაგრამ ამის მოწყობა ხელოვნური სუპერინტელექტის გაჩენამდე საკმაოდ რთული იქნება, თუ საერთოდ შესაძლებელია იმის გათვალისწინებით, თუ რა სისწრაფით ვითარდება ჩვენი კოსმოსური დარგი. თუმცა სხვა ვარიანტებიც არსებობს. ფიქრობ, არც ისე ბევრი დრო გვაქვს, რათა ხელოვნური ინტელექტის მართვა და რეგულირება ვუზრუნველყოთ, მაგრამ უნდა ვცადოთ. ასევე უნდა გავაცნობიეროთ, რომ სხვა რისკი მდგომარეობს საერთაშორისო თანხმობის მიღწევაში ყველა ქვეყნისგან, რათა ერთიანი რეგულაციის და მართვის ზომები შემოიღონ. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს არის მოქმედებს. ასევე უნდა ვეცადოთ ხელოვნური ინტელექტი გავმართოთ, როდესაც ბოროტმოქმედების და განდევნილი სახელმწიფოების ხელში მოხვდება. მათ ხელოვნური ინტელექტის შემუშავებისთვის ასეთივე რესურსები არ აქვთ, მაგრამ როგორც სხვა დარგებში ვნახეთ, მაგალითად კიბერდანაშაულში, ნიშნოვანი ზარალის მისაყენებლად ბევრი ადამიანი საჭირო არ არის, რაც ვფიქრობ, რომ გარკვეულწილად ხელოვნურ ინტელექტსაც ეხება. ამგვარად კონტროლი მართლაც მნიშვნელოვანია და ადამიანები ამაზე ფიქრობენ.
საკმარისი იქნება ეს თუ არა, ამას მხოლოდ დრო გვიჩვენებს. ამავდროულად გარეტი სარგებელსაც აღნიშნავს, რომელიც მონაცემების უდიდესი მოცულობის დამუშავების შეთავაზებით, რითაც დამუშავებაში წინასწარ განწყობის საფრთხეს ამცირებს, სეტის მეცნიერებისთვის ინტელექტს დიდი სარგებელი მოაქვს და კიდევ მოიტანს. საკითხი სხვა რამეში მდგომარეობს. შეძლებენ თუ არა მეცნიერები და ხელოვნური ინტელექტი ფერმის პარადოქსის სხვა განმარტების პოვნას, მანამ სანამ დიადი ფილტრის ჰიპოთეზა ჩვენი ცივილიზაციის მაგალითს ზედადასტურდება. ამასთან შესაძლოა არ იყოს პირველი დამტკიცება. როგორ მოვათავსოთ ერთ აგურში იმდენივე ენერგია რამდენიც ავტომობილ ტესლას ელემენტებში? კალიფორნიული სტარტაპის მკვლევრებმა კითხვაზე პასუხი იციან: ამგვარი აგურის ელემენტები რამდენიმე საწარმოს უკვე მიაწოდეს. ენერგიის განახლებადის სახეობა წიაღისეულ საწვავზე უფრო იაფიხდება, მაგრამ სუფთა ენერგიაზე გადასვლა ისე სწრაფად არ მიმდინარეობს იქ, სადაც ყველაზე დიდი სარგებლის მოტანა შეეძლებოდა წარმოებაში. სოფლიოში მოხმარებული ენერგიის ყველაზე დიდი წილი წარმოებაზე მოდის, ხოლო მასში გამოყენებული სითბოა სოფლიოში გამოყენებული წიაღისეული საწვავის მეოთხედს შეადგენს. ქარისა და მზისგან მიღებული ენერგიის მოცულობა მუდმივი არ არის. ჭარბი ენერგია, რომ არ დაიკარგოს, ენერგიის გარდაქმნა შეიძლება მუდმივ სითბოში, რომელიც ეგრეთ წოდებული სითბორ აკუმულატორში ინახება, რომლის შემუშავებით საქმიანობს კომპანია Rondo Energy. აკუმულატორი შეიცავს ტოსტერის მსგავს გამაცხელებელს და ყველაზე მარტივ ნედლეულშია ჩაშენებული თიხის აგურში. ნახტომი შევასრულეთ ნედლეულის გამოყენებაში, რომელსაც მსოფლიო უკვე დიდი ხანია აქტიურად იყენებს. შეგვიძლია 19 საუკუნის აგურები ავიღოთ და მისგან 21 საუკუნის ენერგეტიკული ინფრასტრუქტურა ავაშენოთ. ლითონის ელემენტი სითბოს წარმოქმნის, ხოლო რთული მოხაზულობა აგურს თანაბრად გაცხელების და რამდენიმე დღით სითბოს შენარჩუნების საშუალებას აძლევს. ეს არის მხოლოდ ერთი აგური. აგროვებს იმდენივე ენერგიას, რამდენსაც Tesla Model X-ის აკუმულატორების ბლოკი. 3000-მდე ასეთ აგურს ვალაგებთ, რათა ერთი დიდი სითბური აკუმულატორი გაკეთდეს. ამგვარი აგურის ბლოკს ჰაერის გაცხელება ცელსიუსით 1000 გრადუსამდე შეუძლია. ეს კი ზუსტად ის არის, რაც საკვების, საწვავის და სხვა მრავალ მწარმოებელ კომპანიებს სჭირდებათ. Rondo-ს პირველი სითბური აკუმულატორი 2023 წელს კალიფორნიაში ბიოსაწვავის საწარმოში ამუშავდა. წვის, ქარისა და მზისგან მიღებული ენერგიის ჩანაცვლება ბიოწარმოებასთან დაკავშირებულ ნახშირბადის გამოფრქვევას ორჯერ ამცირებს. ამგვარი აგურის დიდ მასშტაბში წარმოება ხორციელდება ტაილანდში მდებარე ქარხანაში. გეგმაში ამ სოფლიოში უდიდესი აკუმულატორის საწარმოს მშენებლობა და განახლებადი ენერგიის წყაროს უდიდეს მწარმოებელთან, EDP-სთან შეთანხმება, ნახშირორჟანგის ნულოვანი გამოფრქვევის საწარმოო სითბოს მიწოდებაზე. Мэтт Диббл, Андрей Деркач, Юрий Закревский. Специально для программы «Детали». Амит Васрулепт, Морик Джерзе, Момаули Самкароши, Эрт Куираши Шевихедебит. Троебит. Пока.